როგორ მოხდა მე გეტყვით ახლა როგორ მოხდა გზაზე მოვდიოდი ა თავიდან თქვა როგორ მოხდა დღეს გადმოვედი გალიდან რა კოხორიდან წამოვედი ზუგდიდის ბაზარში მეთქი ბავში მყავს რა თქვათ ცოლშვილი მყავს გაიგე და ბავს მეთქი ზუგდიდში ბაზარში იაფია ყველაფერი გალის შედარებით გაიგეთ გავაგზავნოთ გალის შედარებით უფრო იაფია გამონებინე მეთქი ბავს უყიდი რაღაც რაღაცებს და ფული მგონდა 1-10 არის რაღაც რაღაცები უყიდე ბავს ველოსიპედის ბაგაჟი მეთქი ყველაფერი აი ნათესავს გაუარე რა ინვერმანიას რა აგერ ოჯახში აგერ ახანე ცხოვრობს ახსონს დინანესთან და წამოვედი აქეთ გზაზე და ახალ გაზდა გოგოსთან შევედი სიგარეთს მე მქონდა სიგარეთი მეთქი ქართული სიგარეთს ვიყინი მეთქი რაღა კოხოლაში მინდოდა წასვლა და შევედი და იმ გოგონ მითხრა ისაო პივა ვთხოვე და პივა არა მაქვსო და პივა მე უთხარი პივა მომიათქი ერთი ბოთლი და პივა არა მაქვსო და ბუმაში კი რომ რა ხერ სტანზე ხელი ჩავიდე ჯიმეში და საჯიკალ კარ სტანზე ჩავიგდე ჯიმეში და ველოსიპედს რომ დავატრიალე მომიჯდა ესეც ველოსიპედზე ეს გოგოც ველოსიპედზე დამახია ბაგაჟინგთან ხელი და ხელი მტაცე მე ბრახ მეთქი დავარდა საჯიკალგები ძირს და ეს გამომიკი და მეც პედალს ხი და ჩქარე ვაჩქარე სიჩქარე ვერ დამეწია ეს საფულია თუ რა არის რამი რამდენი ძეოს ფული იცით არ ვიცი ბუმაჯი ჯიბის იმქო მაქვს მაგრამ რა ვიცი მე რა არის და გავიქეცი წამოვედი რომელი ქუჩა ეს აქანე შეუხვიე და რავი მედიცია პოლიცია ვიღაც გამომეკი და მანქანა წყლიამ გესრიო კიდევოც მითხნეს და ვერ გავაჩენე მეთქი მომკლან მეთქი მარა რომ მომკლან ეგეს არ ვარ გამეთქი მარა ცოტა შევანტარმოზე თუ მოგდი მოგდები მეთქი მაგიზედანაც ვატირე ხახვი ხო არა მეორე ჯერ უნდა ივადო მეთქი მაგიზედა და ვსო რა ვქნა თუ მოგდი მოგდები დიდი ამბავი ახლა მარა ისეთი არაფერი არ დამიშავებია მე მგონი მარა კიდავაშავი იმიტომ რომ მე ვარ დემიკი არ უნდა შევსვნიყავი ჩემ ზახშიცაც უნდავი და ჩემ ცოლშვილთან უნდა მესვნა მაგიჯობდა ყველაფერს ო მაგიჯობდა მარა ეს საჟიკალკა და ეს ბუმაჟიკი თუ 1000 არის მან თუ 500 არ ვიცი მე რამდენია მან შეიძლება 54 არა 54 ზღვისთვის მე უნდა ვიხატო ერთი წელი ეს საერთოდ ჩემი კომენტარი თქვენი სახელი და გვარი თემური ჯახაია ვალერი ძე კოხორიდან გალის რაიონის სოფელი კოხორიდან დღეს არის ტყვარჩის რაიონი ჩვენი სოფელი და დიდ მადლობას უხდით პატრულს პატრულს უხდი დიდ მადლობას იმის რომ მე რომ არ მომკლას სხვა მგზაზე ვიღაცამ რომ ვიღაც პატახენმა არ შეხვდა და ხო იცი გადავრჩი მე დღეს ღმერთის წყალობით პატრულის წყალობით გადავრჩი და შეიძლება იმ გოგოს წყალებითაც გადავრჩი იმიტომ რომ ვიღაც აფხა ხათაბალას არ შეხვდი ამაღამ და არ მომკლას სხვა მაგით გადავრჩი მე და თქვენი მადლობელი ვარ დიდი.